ძალიან მაღალია საქართველოსთან ერთად საზრობს გარეთ აქტიობაც ემიგრანტების მხრიდან და ეხლა დროა რომ ამერიკიდან BMG-ს ბიუროს რეპორტიორი დავით ჯალაღონია შემოგვიერთეს და მასთან ერთად ვისაუბროთ თემაზე. დავით, დღემშვიდობისა, მადლობა ჩართვისთვის და თუ შეგიძლია რომ გითხრა როგორია უბნებზე აქტიობა, რა სიტუაცია ამერიკაში და ასევე როგორც ვიცი გაქვს საგარეო საქმეთა მინისტრის დავით ზალკანიანის კომენტარიც არჩევნებთან მიმართებით და ასევე ევროპასთან და ამერიკასთან ურთიერთობის ნაწილში საინტერესოა როგორია საგარეო საქმეთა მინისტრის პოზიცია. მოგესალმებით. Აქტივობას რაც შეეხება დილიდან 8 საათიდან აქ ნაკადი არ წყდება ვაშინგტონში ერთი საარჩევნო უბანია გახსნილი საერთო ჯამში ამერიკის შეერთებული შტატების მასშტაბით სამ ქალაქი მასპინძლობს საქართველოს საპარლამენტო არჩევნებს ვაშინგტონში როგორც გიცხადეთ ერთი უბანია გახსნილი და 1300 მეტრ ფართობზე წარმოდგება აი ეს ქუჩა სადაც ახლავე ვიყოფები აქ მდებარეობს საქართველოს საელჩო ამერიკის შეერთებულ შტატებში ერთ-ერთი პირველი ვინც ადგილზე ხმის მისაცემად გამოცხადდა იყო დავით ზალკანიანი საქართველოს ელჩი ამერიკის შეერთებულ შტატებში მას რა თქმა უნდა ვკითხეთ არჩევნების მნიშვნელობასთან დაკავშირებით რას მისცა ხმა დიპლომატმა მან განაცხადა რომ მან ხარი დაუჭერა საქართველოს ევროპულ მომავალს მოისმინოს ეს კომენტარი მნიშვნელოვანია რომ ყავს ძალიან დიდი რაოდენობით უპრეცედენტო რაოდენობის საერთაშორისო დამკვირვებლები დიდი მნიშვნელობა ექნება მათ შეფასებას როგორ არის ეს არჩევნები თანხმოდრაში საერთაშორისო პრინციპებთან და მე იმედი მაქვს რომ ეს არჩევნები იქნება გარდამტეხი ქვეყნის შემდგომი განვითარებისთვის, სტაბილურობისთვის, მშვიდობისთვის, ქვეყნის ევროპული ინტეგრაციისთვის და იმისთვის, რომ ქართველმა ხალხმა მიიღოს ყველა ის სიკეთე, რაც არის დაკავშირებული ჩვენს ინტეგრაციულ პროცესებთან. თქვენ იცით, რომ ბოლოთოების განმავლობაში, რაც საქართველომ აგრეთვე წოდებული რუსული კანონი მიიღო, საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან კრიტიკული განცხადებები ისმის ქვეყნის დემოკრატიულ უკუსლოსთან დაკავშირებით. ჩვენი კითხვაც დავით ზალკანიანთან ეხებოდა იმას, თუ რას აპირებს საქართველოს მთავრობა, სათხედავს გამოსავალს და თავად როგორც ელჩი რა ფუნქციას ხედავს აი ამ პროცესებში. დავით ზალკანიანი ამბობს, რომ სამომავლო ჩეცნობების გათვალისწინება მოხდება. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც საქართველოს ელჩისთვის ამერიკის შეერთებულ შტატებში, რომ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორობა იყოს იმ დონეზე, რა როგორც შეესაბამება ნამდვილ სტრატეგიულ პარტნიორს. რა თქმა უნდა, პრობლემები არსებობდა, ამ პრობლემებზე ჩვენ გულს ყველას უნდა ვისაუბროთ ჩვენს ამერიკელ პარტნიორებთან, დაკავებული ვარ რომ არჩევნების შემდეგ ამაზე იქნება ძალიან გულწრფელი საუბარი, შეცდომების გათვალისწინება. ფინანსები კითხეთ საქართველოს ამერიკის შეერთებულ შტატებში ბიძინა ივანიშვილთან და მის შესაძლო შეხვედრასთან დაკავშირებით კოლეგასთან, დიპლომატთან, ამერიკელ კოლეგასთან. თავად ბიძინა ივანიშვილმაც გამოთქვა ინტერესი, როგორც იცით, გასულ ინტერვიუში. შეგვიძლია მოვისმინოთ პასუხი კითხვაზე, რას გეგმავს ხელისუფლებაში, ყოფნის პირობებში და ზოგადად საარჩევნო პროცესების დასრულების შემდეგ ბიძინა ივანიშვილი აპირებს თუ არა მართლაც შეხვდეს ელჩს და რა შეიძლება ამ თვალსაზრისით, რა როლი შეიძლება შეასრულოს დავით ზალკანიანმა. მან თვითონ განაცხადა, რომ მას ექნება შეხვედრა ამერიკის ელჩთან, რასაც მე მივესალმები და ძალიან კარგია, რომ დიალოგი შედგება. აუცილებლად ჩვენ უნდა ვისაუბროთ. დიალოგი როცა არ არის, სწორედ ეს იწვევს ხოლმე ხშირად პრობლემებს. დაახლოებით 2 საათია, რაც საარჩევნო პროცესი მიმდინარეობს ამერიკის შეერთებულ შტატებში, 6 საარჩევნო უბანში, საერთო ჯამში, რომელიც სამ ქალაქშია განაწილებული. ყველაზე მეტი აქტივობა, როგორც იცით, არის ნიუ-იორკში. იქ საკონსულო შენობაში 5 უბანია გახსნილი. რაც შეეხება ვაშინგტონს, აქ 1 უბანი მუშაობს და 1300 ამორჩეველი მიიღებს საერთო ჯამში ალბათ მონაწილეობას საარჩევნო პროცესში. დავით, მადლობა ჩართვისთვის, ინფორმაციისთვის. დავით ჯალაღონია BMG-ის ამერიკის ბიუროს ჟურნალისტი, რეპორტიორი იყო პირდაპირ ხაზზე.